შერატონ მეტეხი ბალაშიკი საერთაშორისო კონკურსის არქიტექტურული პრემია 2009-ის გამარჯვებულები გამოავლინეს. დაჯილდოების მეოთხე ცერემონიაზე პროფესიონალებმა, დიზაინერებმა და არქიტექტორებმა სხვადასხვა ნომინაციაში 134 ნამუშევარი წარმოადგინეს. წელს ღონისძიება თბილისის მერიის არქიტექტორთა კლუბისა და ჟურნალ სტილის მხარდაჭერით მოეწყო. საკმაოდ დიდი მრავალფეროვნება, ისევე როგორც ქართულ არქიტექტურულ ბაზარზე, ის ასევე საერთაშორისო საკმაოდ მაღალი კლასის და ცნობილი არქიტექტორების მონაწილეობა თბილისში და რამდენიმე პროექტის განხორციელება და საერთოდ რაც უფრო მეტი იქნება კონკურენცია და გახსნილობა, მით უფრო საბოლოო ჯამში ისარგებლებს ამითი თბილისი. ეს არის ერთგვარი არქიტექტურული ლატარია, საერთოდ კონკურსები, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა სულ ყველას, ვინც ხმა მოგვცა და ეს არის საერთოდ ძალიან კარგია, რომ ესეთი ამდაგვარი კონკურსები ტარდება.